ქორეოგრაფიასასწავლებელში და ვაპირებდი ბალერინობას ისე. მრავალი წელი მქონდა გეგმაში რომ ვიქნებოდი ბალერინა. მე 96 წელს როცა არაფერი არ ხდებოდა საქართველოში და ბალეტში და ოპერაში მithumetes არაფერი არ ხდებოდა, გადავწყვიტე რომ აღარ მინდა მეთქეს კატორგული შრომა, თქო დავიღალეთ, გადავწყვიტე რომ ჩამებარებინა და რომ დავიწყე ფიქრი საჩამებარებინა, არ მქონდა სამსახიობო საერთოდ არ ვფიქრობდი. უბრალოდ ყველაზე ახლო რაც იყო იმასთან, რასაც მე ვაკეთებდი, ეს იყო სცენა, ეს იყო ტაში ოვაციები. გადავწყვიტე რომ უი, ეს ახლო არის და მოდი ამას ვცდი. ძალიან დიდი სიყვარული მივიღე ხალხისგან და ეს მაჩუკა ჩემი ცოლის დაკალება. მაჩუკა კერძოდ ხალხის სიყვარული, რომელიც არის მართლა ძალიან დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ გაღიმებულ ბავშვებს, მოხუცებს, ქალებს, კაცებს, ბიჭებს, აი ყველანაირ რასაც თან, რომ ხედავ და იმათგან რომ მოდის დადებითი ემოცია, რომ უყვა, ნუ თითქოს კაცებს არ უყვარვარ, მაგრამ ეგეც მესმის. დავიცანით თეატრში ამ სპექტაკლზე დავიწყეთ მუშაობა. მეგობრობდი თავიდან ძალიან დიდი ხანი, სადღაც 7 წელი. ხო, სადღაცა 7 წელი მივიღე. და რაც ყოველთვის განსაკუთრებული ურთიერთობა გქონდა, რატომ ხარცა ის ხებისგან გამორჩეულად კარგად გწნობდი ამასთან ერთად თავს. სადმე თუ ხვდებოდი თეატრშიც, აი განსაკუთრებული ურთიერთობა გქონდა ყოველთვის. უფრო მეტ დროს ვატარებდი თქვათ ერთმანეთთან, ვიდრე სხვებთან. იმდენად რაღაცა სხვანაირი ურთიერთობა გქონდა. იყო გასაიდუმლოებული, არავის არ ვეუბნოდით არაფერს. და ამიტომ ყველაფერი რაც კი ჩვენს გარშემო ხდებოდა, იმდენად ინტიმურია, რომ ამაზე ლაპარაკი არ ღირს უბრალოდ. იმიტომ რომ აი ნაჭუჭი გქონდა ჩვენი, იმ ნაჭუჭში ცხოვრობდით ბედნიერად და წყნარად, სადაც აი უახლოესმა მეგობრებმაც კი არიცოდნენ, რომ ჩვენ ერთად ვიყავით. ადამიანში ვახასებ, რომ რაღაც იუმორი აქვს, მაგრამ როცა აქვს ამ იუმორის ახმის საშუალება, ანუ შესაძლებლობა. და ეს ის შემთხვევაა, როცა კარგად შეუძლია იქვას იუმორი. და ეს ის შემთხვევაა, როცა ძალიან კარგი იუმორი აქვს. არა, მაგიტომ აქვს. და მაგიტომ არ ვარ. ადამიანებს, რომელსაც კარგი იუმორი აქვს. წელი გქონდა ეს ეგ საკუთო ნაყოფიერი. ყველაზე მაგარი. ყველაზე მაგარი წელი გამოდგა, იმიტომ რომ ჩემ ცხოვრებაში მაგალითად ძალიან ბევრი რაღაცა თავდაპირად არ შეიცვალა და ამოტრიალდა, აი აბსოლუტურად ამოტრიალდა, სხვანაირი იყო და აბსოლუტურად სხვანაირი გახდა. სრულიად საქართველოს ჩვენ გულოცავთ ახალ წელს.